Ռասոց ծած Պարկի ծած Չա Պարկի ծած Պարկի Լավ ես գավոմատան ես պարկի Էխ արի ջարի մետ ձան մագա Նո դնա գույնի մես Ար գիրչ Խորա Ար գիրչ Բանը Սերիոզլու գեմ Մաստա Սերիոզ մամ եմ մետքով խմրոբիս Խմրոբիս ամ մետքով է հա Բանը արծմիա Խո դար գադանտիս նո հա Պրոտոն դո գադա Շեն շեմու գեմ դո Գայ խարը Գայ խարը Վեր մոգցեմ ինտերյուս Վեր գավի Ինտերյուս վեր մոգցեմ Արա ինտերյու արմի Հավար ադա ինտերեսը Անու երթի վերի խոմար Երթի վերի արույց է սպորտսմենը Քեչի Ջորջիա գամարջոբա Գամարջոբա Can you talk to Georgia hello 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 to Georgia Hello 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 Раз пикрук наркополитикасан დაკავშირებით მკაცრია თუ არა კანონები ამ საკითხთან დაკავშირებით კაცრია ალბათ მარტო მომხმარებლებისთვის ნამდვილად კაცრია ძალიან კაცრი. ა? ძალიან. Ну. შეიძლება ძალიან კაცრად იყენებენ მე არის, საერთოდ კაცრი. ანუ მოწეულში ვარ და ეხლა გამიჭირე. მოწეულში ვარ და რომ. ხო, მერე. ძალიან კაცრად ამჭიან. ცოტა გიჭირეს ალბათ აქშია. აი და ნაბეღლავი ხომ არ გიჭირე და მომი. არა, დედი, ნაბეღლავი თან არ დამახს. გამარჯობა. ერთი შეიძლება უცხო რა, ერთი კითხვა, ერთი კითხვა უცხო. აი არაფერი. გამარჯობა. გამარჯობათ. რაოდენობით ჯარიმა უნდა ფატანო? შეკითხვა ვერ გავიგე, მოდი სკიპტით. რაოდენობით? ჯარიმა რა სადაკავშირებით? კანონი. აუ, გეტყვით. ვერა? კაი. ეხა ესეთ გაცული ვარ, რას მეკითხებით, იმასაც ვერ მივხვდი. ანუ კანონი. არ მაქვს აზრი. არა, არ მაქვს არ გამაჩია აზრი საკუთარ. რა გნებავ თუ კაცრავად? არ მაქვს ჩემი აზრი და მე გავიქცევ თავად პასუხს. ა. შენ. შენ ხარ ის დღეს? ე მეტროში რომ ვნახე. რაღაც გეშლებათ. მეტროში რომ ვნახე. რაღაც გეშლებათ და რა კიდოთ ვერ მივხვდი. მეტროში რომ ვნახე იმ დღეს, ჩუსტები რომ ეცვა. რაღაც რა დავაშო, გაწია მიკროფონი თუ შეიძლება? როგორ ხარ? კარგია თქვენ? გამარჯობა. გაგიმარჯოს. მე მაგაგიმარჯო. როგორ ახართ? მადლო, თქვენ როგორ გძანდებით? ხომ კარგია? აი, ძინე. ხო არის ქვეყანაში ჯიგრულად ყველაფერი. კი, კი, ჯიგრულად და რა. აგეხოდა. ჯიგრულად არო მეტი არ შეიძლება. ისე ჯიგრულად. ხო. მეტი არ შეიძლება. ხო, არ შეიძლება. ამ ჩიკითვის გამომარჯოს. თქვი და წავა. ვიცა. ვიცა. უცებ. ეროვნებით ქართველი, აღნაგობით ჯანმრთელი. წვილი ჭიკი. აზერი ვარ კაცო. შენ დაუკა. სადღეგრძელო ვიმილობა. აზერი ვარ მე ქართველი არა. ჰა? აზერი ვარ, აზერი. მე რა მნიშვნელობაა, კაცო? ა, ეროვნებით ქართველიო რო თქვი. არა, ნუ რა მნიშვნელობაა, ისე ხარ თუ ასე ხარ? ა, ანუ ვინ საქართველოში ცხოვრობს? ან მოიტანა ეგრევე. ვინ საქართველოში ცხოვრობს, ანუ ხო? ვინ საქართველოში და ვინც ის არის? ანუ ორი დღით ვარ ჩამოსული და მე არო მე არ გამიმართოს ხერხა თავის. ბიჭო, ორი დღით ხარ, ერთი დღით ხარ, შენ ხარ ჯიგარი. ვсё, ხო ხარ ჯიგარი. მე ვქია გიორგი. ხო და ეგრეა რა კიდე ძმაო, ჯიგარი გამ ეროვნება მნიშვნელობა არ აქვს. ეროვნება. ხო რა რა, კაცო, ხე აზერები ისეთი ხალხი ვართ? აუ, ქართველებიც ეგრე ვიძახი. ყველა ეგრე იძახი. აა, ძამო დავლიო. სადა დავლიო? არა, დავლიო. დავლიო. ბეთა ორი ჯერევ. არ მინდა. კაშიას უცხადებს სოლიდარობას? არა. მე? არ ვიცი გვინა. კაში არისი? არა. მე ვარ. ხო და არ გიცნობთ. ანუ მაინც არ მისხადებს სოლიდარობას? აი, რასთან დაკავშირებით უნდა გიცხადო სოლიდარობა, როდესაც არ გიცნობთ? ანუ სამკლაური გავიკეთე LGBT წარმომადგენლების და რას? არ ვიცი. გამარჯობა. გეჩქარება? სად მიდიხარ? სად მიდიხარ? აა, არ გააცდინო. გამარჯობა. ნუგეშინია, მოდი. მოდი, ერთი წუთი ნუგეშინია. მოდი, მოდი, ნუგეში. არ მინდა. ერთი წამი. გემრიელია. არ მინდა, არა. ვა, ერთი წამი. არ მინდა რა. გამარჯობა. უცხადებთ თუ არა სოლიდარობას კაშიას? აა, კაშიას ანუ გა დამჭირდი. არა, გააგზავნე. ხო. ანუ ესე იგი, აა,
თუ საკითხი იმაზეა რომ გაშიონა მოიხსნას თუ არა ნაკრებიდან, რავი მე მგონი არ უნდა მოიხსნას. არ მეჩქარებოდა და მის კითხვა. უცხადებ თუ არა სოლიდარობას კაშიას? ერთ ზუთა მიჭირე. უცხადებ თუ არა სოლიდარობას კაშიას? კი. უცხადებ. რანაირად? რავი თმებს არ შევიღებავ 1-2 თვე ალბათ. სავარაუდოდ. სარგებლობ თუ არა Twitter-ით? არა. რატო? არ მოვაცებებ თუ არა. როცადო? მადლობა, ეხარი იყოს არა. ანუ არ გიმე ხო? რატო? აჰა, ნუ რა. მაინც? აი, აგო და მინუტზე რა ჩემი ქსელი ხო? ქსელი, ხო. და როგ თხო? არ მოთხოვო. რო შექმნა Twitter-ი არ შექმნი? არა, ხო. აი ორ ჭიქაზე დაგვატიჟე ჭიქი თქვენი და როგორც ჩვენ ვიცით მაინც გოფთო არა არა თეი და ისა ფეისბუქი ფეისბუქი ჯემია გესმის ჩემი რამდარირო რიმდარირო რარირაირა რარირაირა რამდარირო რამდარირო უი გამარჯობა დაგიმარჯოს. სიგარეტები არის ძალიან მაგარი ჯარიმები. ვიცი. დანაგვიანი. მე აღვაგდებ. არა, დანაგვიანი. ვიცი, მაგრამ მე აღვაგდებ. აი ამაში ჩავაგდებ მე, სანაგვეში ჩავაგდებ. კაი, ნახოთ მაშინ, ხო, ერთად. როგორც როგორც გინდა. დაგილოდოთ. გინდათ? კი, ძალიან მოგინდა. იყო. კაი, დაგილოდებით მაშინ.